მთავრობის ხდომაზე ასევე იმისჯერეს ხუდონხესის პროექტთან დაკავშირებით ინვესტორ კომპანიას ტრანსელექტრიკას მშენებლობის ნებართვის მიღების ვადა ერთი წლით გაუხანგრძლივდა 2014 წლის 1 მარტამდე შეეძლება ამ კომპანიას გარემოს ზემოქმედების შეფასების დოკუმენტის წარდგენა და შესაბამისად მშენებლობის ნებართვის მიღება Problemele romilis გამოცხადებული იყო სამი თვით გამოყავს კომპანია მორატორიუმი და ერთი წლით ხდება ასე რომ ვთქვათ ნებართვის ვადების აღების მშენებლობის ნებართვის ვადები მაქაღებულ ხელმძღვანელობაში ერთი წლით გადავადება ანუ 2014 წლის 1 მარტამდე კომპანიაზეა დამოკიდებული მათ უნდა მოამზადონ გარემოს ზემოქმედების შეფასება რომელიც ჩაბარდება გარემოს დაცვის სამინისტროს და მერე გარემოს დაცვის სამინისტრო მიწებს ანდადებით ანუ არყოფით შეფასებას და გაიცემა ან არ გაიცემა სამშენებლო ნებართვის